დენსიტომეტრია, ეს არის ყველაზე ზუსტი კვლევა ძვლის მინერალური სიმკვრივის განსასაზღვრად. ის საშუალებას გვაძლევს ინვაზიის გარეშე სწრაფად და მარტივად დავადგინოთ სლოვანი მასის განლევის ოსტეოპოროზის ხარისხი, რათა დროულად დაწყებული მკურნალობით ავიცილოთ მოტეხილობის განვითარების რისკი. კვლევის ჩატარება რეკომენდებულია ქალებისთვის 50-დან, ხოლო მამაკაცებისთვის 60 წლის ასაკიდან. ამ კვლევის საშუალებით შესაძლებელია ბარძაყის ყელის მოტეხილობის 10-წლიანი რისკის დადგენა. დღეს ვისაუბრებთ დენსიტომეტრიაზე, რომელიც ნიუ ჰოსპიტალში ტარდება. Ჩვენი სტუმარია ნიუ ჰოსპიტალის რადიოლოგი ნინო ბამბაშიძე. ნინო, მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. სავი, რა თქმა უნდა, რატომ გვჭირდება დენსიტომეტრია, ეს რომ განსაზღვროთ ოსტეოპოროზზე, უნდა ვისაუბროთ, რა არის ოსტეოპოროზი, ასე ყოველას გაგვიგია, მაგრამ რა უნდა ვიცოდეთ ამ მის შესახებ და რა სიმპტომები ახასიათებს მას? მოგესალმებით, ოსტეოპოროზი ჯანდაცვის, ესე იგი ოსტეოპოროზის გახლავთ ძლოვანი მასის შემცირება, შესაბამისად ძვლის სიმყიფისა და მოტეხილობის რისკის გაზრდით. რაც შეეხება სიმპტომებს ოსტეოპოროზს, ესეთი კონკრეტული კლინიკური სიმპტომი არ გააჩნია. ის შეიძლება წლების განმავლობაში მიმდინარეობდეს ჩუმად, ჩუმად სიმპტომების გარეშე და თავი იჩინოს მაშინ, როდესაც უკვე სახეზე გვაქვს მოტეხილობები. ანუ არანაირი ნიშანი არ არის. ხო, ნიშანი არ არის, მაგრამ აი რაღაც სიმპტომები არსებობს. ეს არის წელის და ზურგის ტკივილი, ასევე სიმაღლეში შემცირება 2 ან მეტი სანტიმეტრით, არის სხეულის დეფორმაციები, ტანდეგობის დარღვევა, შეიძლება გამოვლინდეს ლორდოზი, კიფოზი. თუმცა ამას ხანდახან უაბრალებთ ხოლმე, ხო? კი ბატონო, კი ბატონო, ამიტომ აუცილებელია თუ გოქს მსგავსი ჩივილები, გავიკეთოთ დენსიტომეტრიული გამოკვლევა. ნინო, სქეს აქვს მნიშვნელობა? ქალები, მამაკაცები, მაინც ასაკობ 10 წლიანი სხვაობა კი არის თუნდაც დენსიტომეტრიის გაკეთების კუთხით, ხო, და კვლევის ჩატარების კუთხით. და აი ოსტეოპოროზის შემთხვევაში აქვს ამ დაავადებას უფრო მეტად? დიახ, ოსტეოპოროზი, ანუ ქალებში უფრო მიმდინარეობს, გამომდინარე იქიდან, რომ მენოპაუზის შემდგომ უფრო ვითარდება ოსტეოპოროზი, ამიტომ ქალბატონებში 50 წლის შემდეგ და მამაკაცებში 60 წლის შემდეგ აუცილებელია ოსტეოპოროზის პრევენციისთვის დენსიტომეტრიის ჩატარება. რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ დროულად გავიგოთ ეს დაავადება და ეს პროცესები იწყება თუ არა ჩვენს ორგანიზმში? იმიტომ რომ რა დაზიანებამდე შეიძლება მიგვიყვანოს ოსტეოპოროზი? ოსტეოპოროზისთვის ხშირი გართულება ეს გახავთ მოტეხილობები. ხშირია ბარძაყის ყელის, ხერხემლის კომპრესიული მოტეხილობა და წინამხრის მოტეხილობები. ხანდაზმულებში ოსტეოპოროზითაა გამოწვეული ბარძაყის ყელის მოტეხილობის და ხერხემლის კომპრესიული მოტეხილობის 90%. გამოსავალი კი შემდეგია, ანუ ბარძაყის ყელის მოტეხილობიდან ერთ წელიწადში ლეტალობა შეიძლება იყოს 20-24%, ხოლო რაც შეეხება ხერხემლის კომპრესიული მოტეხილობას, ამ დროს ვითარდება ისეთი დეფორმაციები, როგორიც არის კუზი, კიფოზი, ლორდოზი და ასევე შრომის უნარო ხდება პაციენტი მკოთრად გამოხატული ტკივილების გამო. ესე იგი, პირდაპირ კავშირშია ჩვენს სიცოცხლის ხანგრძლივობასთან და ჩვენს სიცოცხლის ხარისხთან. შესაბამისად, მისი მნიშვნელობა ძალიან მაღალი არის, ხო? მოდით უშუალოდ რომ ვისაუბროთ უშუალოდ პროცედურაზე, ხო? რისი დადგენის შესაძლებლობას გვაძლევს ეს პროცედურა და როგორ ტარდება, ხო? როგორ ხდება, ვთქვათ, ჩვენ ლის სიმტკიცის შემოწმება? დენსიტომეტრია ოსტეოპოროზის დიაგნოსტიკის ოქროს სტანდარტად აღიარებული ჰორმოგენერგეტიკული რენტგენოაბსორციომეტრია, რომლის საშუალებითაც ზუსტად ხდება ძვლის მინერალური სიმკვრივის განსაზღვრა. და ადრეულ ეტაპზე შეგვიძლია გამოვავლინოთ ოსტეოპოროზი. ჩვენს კლინიკაში, ნიუ ჰოსპიტალში გვაქვს ოსტეოსის ულტრათანამედროვე ექსელუს დენსიტომეტრი, რომლის საშუალებითაც ხდება ძვლის მინერალური სიმკვრივის განსაზღვრა წელის მალების მიდამოში, ბარძაყისა და წინამხრის მიდამოში. ასევე შეგვიძლია 10-წლიანი რისკის დადგენა. ეს არის ძალიან საინტერესო. ბარძაყის მოტეხილობის 10-წლიანი რისკი რას გულისხმობს ეს და რას ნიშნავს მაყურებლის? ბარძაყის 10-წლიანი რისკის დადგენაში გვეხმარება შემდეგი მონაცემები. ეს არის ასაკი, სქესი, სიმაღლე, წონა. ვითვალისწინებთ ასევე ქალბატონებში მენოპაუზას, მოტეხილობის ანამნეზი თუ გვაქვს. ასევე მნიშვნელოვანია ბარძაყის ყელის მოტეხილობის ოჯახური ანამნეზიც, გლუკოკორტიკოიდებით მკურნალობა პაციენტებში, რევმატოიდული ართრიტი ასევე მნიშვნელოვანია და ბარძაყის
ataqis qelis zlovani simkruve zlis simkruve mishnelovania qolivi am monatsamebis saputzolze uqe aparati itvlis praks kalkulatorit da gamoaks atsliani motekhilobis riski esigi ai ro avirdot tavidan ragasnairat es sakmao didi riskia kho ra mains kidev ertkhil ro chamoqaro chamotvalot rodis miudivart am gamokulevaze da ushualot momzadeba rogori chirdeba sanam miwalt da chavitarebt gamokulevas cinastari momzadebis shesekhe gvitkharit ki batano titon densitometria unda aghnishnot rom es emqareba rentgenis khiobis gamoqenebas tumtsa gamoskhiobis kharisxi bevrat upro naklebia vidre chveulebrvi rentgenologiuri gamoqlavebis dros cinastar momzadebas ar saqiroebs vinaidan gamoskhiobis kharisxi zalyan dabalia mtsire invaziurad miichneva da usaptkhot vaketebt bavshobshis da ert-ert-i ukuchoneba gakhlavt orsuloba orsulobis dros gasakebero es dasxeba ar aris densitometreuli kuleva ushualot kharlebistvis 50 წლიდან მამაკაცებისთვის 60 წლიდან რატომ კონკრეტულად ეს ასაკი რა ხდება ამ დროს ადამიანის ორგანიზმში Diaha asaktan ertad zulis simkrive, ra tkma unda kveitdeba, shesabamisad osteoporozis ganvitarebis riskits maghalia. 50 tsilis snemot kalebi uke miekutnebian postmenopauzuri asakis asaks, amitom akats zalyan mishnelovania movakhtinat densitometriuli kleva. Anu kalebis shemtkhovashi upro male khteba, magalitats zulis. Menopauza bevri ram aris amis gamopirobebeli, razdats printsipshi khabotan Maninom uke isaobra, kho. Da kho, zalyan mishnelovania printsipshi Prevenția de albăt, scorbii stili, scorbii toro. Mahal gazar doa sa și dida dar picropi mazeror, arat probleme vine în el, se izle, vă da iți costo. Și să vă misați, apărat că voi să da vă trebuie bida iți probleme, bira și mtroa și ce izle, vă amasac ma gad muiți, o schide, vă stat cu el nați lopri, vă amas ce e het. Ra și izle, vă i os, cam un ce e, uite, ra și izle, vă i os, risc factori. Esariș, rogor, cu ca unic net, asa kit kesi, asa unic nelovania, pacient, ebirom lepsa, caut, da vă de კუჭნაწლავის ტრაქტის დაავადებები, მალაბსორბცია, ცელიაკია, ასევე ენდოკრინული დაავადებები, იგივე რევმატოიდული დაავადებების დროს ხშირია ოსტეოპოროზი. ძირითადად ხდება რომელი ექიმებიდან ხდება გადმომისამართება თქვენთან? რევმატოლოგებიდან და ენდოკრინოლოგებიდან, ასევე ტრავმატოლოგებიდან. კი ბატონო, ანუ ეს არის ექიმები, სადაც თქვენ მიყვალთ და შემდეგ მათი რჩევით უკვე წახვალთ ამ დესიმპტომებს. კი ბატონო, რამდენიმე წუთი რჩება, სულ 2 წუთი და მოდი მოგვეცით რეკომენდაციები, არ შეიძლება რომ რაღაცნაირად Nu, a tavidan vero, ikneb chveni tan jazarits khovebis imasaks kho. Ragor movemzadot. Esegi, autselebelia movaxtinot tskheulis normaluri masis shenarchuneba. Qoveldghiurat unda miveghot kalciumis doza 1000 mg, unda vakontrolot D vitaminis raodenoba organizmshi, unda vtkvat u ari mavnechovebze, rogorits aris alkoholi, nikotini da zalyan kargia Prevenția este fizicuri activă. Bala perie, saris garantii, mistrum, beurs, homi, martule, scruat, fi hotaz, goli, hoci, în geam, telubistui, se saris, alien, miște, la mine, mainz, sa urat, că bani, niște, sa-ți cauza, talbat, ca tot din nohazi, mes, mistro, es, osteoporozi, mi dis, scuadă, ne rim, niște, ne vizit, ki, liste, șex, ne bebi, scare, și magram, mainz, tu, engar, colțul, ta, masa, ce, het, ho, asa, ta, nerta, dris, mi martui, hot, când sa cu trebuit, urat, trebuit, trom, argamu, cu ce, sis, moment, roce, șei, zlebarom, e, ca, mi uite, sta, ce, în geam, Tu არის ზურგის წელის ტკივილი, ასევე სახსრების ტკივილი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, სიმაღლეში კლება 2 სანტიმეტრი თან მეტი, ცხეულის დეფორმაციები, ლორდოზი, კიფოზი, კუზი, ამ შემთხვევაში აუცილებელია ჩავიტაროთ დენსიტომეტრიული კვლევა. Პროცედურა რომელიც არის? Ასაკს არ დავაბრალოთ, ხო, იმიტომ რომ შეიძლება იყოს. Პროცედურა რომელიც? Ხო, არანაირი მომზადებას არ საჭიროებს, არანაირი ტკივილი ამასთან არ არის კავშირში, ან დისკომფორტი, უბრალოდ მიდიხარ სხვადასხვა პოზაში, ხო, დამჯდარ ან დაწოლი მდგომარეობაში ხდება ჰორიზონტალურ მდგომარეობაში ხდება დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ საუკეთესო სურვილებით დაგემშვიდობებით მაყურებელს კი ვეტყვით რომ ამ პროცედურის ჩატარება ნიუ ჰოსპიტალში არის შესაძლებელი